მესამე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლეები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრში კლასის ხელმძღვანელ ნატო ნარჩომაშვილთან და მშობლებთან ერთად მივიდნენ. მათი კვლავ ბენეფიციერებს ტკბილეული მიუტანეს. მოსწავლეებმა მუსიკალური ნომერიც შეასრულეს. მესამე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლეებსა და დღის ცენტრის ბავშვებს შორის დღეს მეგობრობას ჩაეყარა საფუძველი. Დღეს ვეწვიეთ, სტუმრად მოვედით, ეს აქცია რომ წამოგვეწყო. ჩვენ ვცდილობთ რომ ვეცდებით რომ მთელი წელი გქონდეს მათთან ურთიერთობა და მთელი წელი უამრავი პატარ-პატარა აქციები გავაკეთოთ. ძალიან მომეწონა ერთი ბავშვი, რომელიც მე გავიცანი. მას მივეცი ჩემი საჩუქრები და დამეგობრდებით ყოველ დღე ვნახავ მე მგონი ამ ბავშვს. დღეს მე იმიტომ მოვედი ამ ბავშვებთან რომ მინდოდა გამეცნო. დღევანდელი დღისთვის დიდი მადლობა მინდა გადავხადო მესამე სკოლას, მეორე კლასელებს, ნატო მასწავლებელს. ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბავშვებისთვისაც, აი ამ პატარებისთვისაც, ვინც დღეს გვესტუმრა, იმიტომ რომ საზოგადოებაში ინტეგრაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთათვის განვითარების ძალიან მნიშვნელოვანი და უმთავრესი პირობა. ეს ბავშვებიც უფრო ტოლერანტულები ხდებიან, დაეხმარებიან სხვა შემთხვევაშიც, ისინი მიიღებენ მათ როგორც ჩვეულებრივად საზოგადოების წევრებს. მოსწავლეები დღის ცენტრში მისვლას სამომავლოდაც გეგმავენ. Thank you.